არიან? აი ბადრის კითხე თუ ჩემი ბიჭი 12-იანია, მაგათა ერთად მიდიან ეგენი და მიდიან 12-იანად მიყვება, ისი არ წაიყვანდნენ. თუ ტრანსფერს აზრი არა აქვს. ის ბავშვები უნდათ, ბავშვები თუ ბავშვი ხარ უნდა ეს 25 წლის და არა მოთამაშე ვის რაც უნდა. სეკას უთხარ ეს, სეკას, ბურმან შენ გოლი გინდათ, ხო? დროგბა რა იყო, აზე თამაში. ეს ზიპაკს დამართებენ ესე. ნანგარიშია. ზეზოს ინფარქტს დამართებენ ესე. არ გოლი კი უშელი და არ არა. ნაეძიაკო. ესენი არიან ფრანგების კოლონია და გაზრდილი ყავთ ფრანგების ყაიდაზე. ხო მიხდი ისე როგორც ყოლები და სწავლობა, ამიტომ იმას ფრანგებს გოლი. ეს საუკუნეების ჩამოყალიბდა. ტექნიკური პროგრესი და ვერ გარჩი. რატომ უნდა იყო რა უნდა გარბოდი ჩვენები წავიდნენ ტექნიკურად წარმოშობილი ევროპაში რო ჩავიდეთ, მე რა უკვე ფეხებში გვიწყობდნენ და გვეჯეხებოდნენ, მე რა მივხვდით რომ მარტო ტექნიკა არ არის. ტექნიკა რა გასაულია გასწოლა გეძახით მაგე. ყველა ის აბა გუგი დამაგებოდა ბოლოს, მაგრამ უნდა მოეღო ტექნიკა და აიღო სამტრედო და 95 და 96 წელს გამოიყვანა და 1000 კაცები. ორი წელი გრძნეი, გრძნი. დროგბა აზაბ. არ მოგადარგი, ხო, არ დავფიქრე ვერ დარგი, გაწოლია რა. იო. იმასმა ტრენერმა რა გითხრა? აზრი არ იყო. რა? აზრი არ იყო. მე გავიტანე და მე დასვა. ცარიელ კაში მივეცი, ბუთები ვერ გაიტანო, ხო არ უთხარი? ჰა? უთხარი ცარიელ კაში მივეცი. მანდენი აღარ მომიყოლე შეგიძლია მოვიტანე. ე გიო! გიო! მე დავარდება, იდი. მა ჩელებაძემ სწორი მითხრა, კაი ზანგები აქანი არ ჩამოვლენო მოგე. Doi puxa! Doi puxa! Vai, vai. Vai.